Camupena romelic abhazetis omamdel period sa socleps dreidan Nino Zanzavas lurgi dreuri gaixna. Expozitiis mkhardam ceri goetes instituti da evrokavshiria. Namushavrobis seria specialurat camupenistui sheikna da ukamero fotografiuli procesis khatvisa da bechudvis teknikis gamoqanebit shereul mediashia shesrulebuli. Tavari gmirebi sokhumelebi arian. Nu, ea nu e bila radosna. Didet mkhiarule ar uqopilvar, rodesec deda ase adrekudeba bavshobi mkhiarulebi ar arian. Qovel sagamas qvelani sanapiroze seirnobnen, saertot soxumshi tsxovreba dugda. Khalaki zalian aktiuri, lamazi tsxovrebit tsxovrobda. Qvelani gamoipranchebodnen kholme sanapiroze gasaseirneblad. Bolshe vsekh skuchayu. Qvelaze metat menatreba ar vitsi, adamianebi ar itvleba ratkma unda. Ise ki sanapiroze gasula da zghvis qureba minda. Abkhazetidan devnili artisti, omidan 30 წლის შემდეგ ჩაფიქრებულ გამოფენას უძღვნის ყველას, ვისაც თავისი მშობლიური ქალაქი ღამღამობით ესიზმრება, იმათაც, ვისაც ახსოვს და უყვარს ადამიანები, რომლებიც მშობლიურ გარემოსთან ასოცირდებიან, ცოცხლებიცა და მკვდრებიც. Რაც მე მასალად გამოვიყენა, ეს იყო ოჯახებში შეგროვებული ძირითადად სამოყვარულო ფოტოგრაფია, ანუ მოყვარული ფოტოგრაფების, ოჯახის წევრების მიერ შექმნილი ფოტოები და ეს რატოა მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესეთი ფოტოები ინახავენ სრულიად სხვა არაოფიციალურ პერსპექტივას, გვაძლევენ ისტორიაზე. Nino Zanzavasatvis საოჯახო სამოყვარულო ფოტოები აფხაზეთიდან გახდა ამ ექსპოზიციის შთაგონების წყარო. Ფოტოები ძველი, ბედნიერი ცხოვრებიდან ომამდე. Ნამუშევრები 19 საუკუნეში დამკვიდრებული ფოტოგრაფიის მეთოდით, ციანტოპია, ხატვისა და ბეჭდვის ტექნიკის გამოყენებით შექმნა. Ეს ფოტო მომაწოდა ნარა კუჩბამ, რომელიც არის აფხაზი და რომელიც ახლა არ ცხოვრობს ომის შემდეგ აფხაზეთში, მაგრამ ჩვენ ვითანამშრომლეთ, რისაც ძალიან მადლიერი ვარ. Ეს არის დეიდამისთან ერთად ზის სანაპიროზე და უკან, ესე ვთქვათ, მოჩენს ეს ცნობილი გემი იყო, რომელსაც რუსთაველი ერქვა, ძალიან დიდი გემი და ესეც რაღაცნაირად სიმბოლოა. Nino Zanzavas ნამუშევრების მთავარი პერსონაჟები ძირითადად სოხუმელები არიან. Ომმა ისინი დღეს სხვადასხვა ადგილებში მიმოფანტა: საქართველო, ისრაელი, საბერძნეთი, გერმანია, რუსეთი და ისინიც, ვინც ისევ სოხუმში ცხოვრობს. Მათ დღეს მხოლოდ საერთო წარსული და საერთო მეხსიერება აერთიანებთ. Გამოფენა სახელწოდებით ლურჯი ბლოკნოტი ყველაზე მეტად იმაზეა, როგორ მოვახერხოთ დიალოგი ერთმანეთთან. Ამ გამოფენაზე მუშაობის დროს დავრწმუნდი, რომ ეს დიალოგი და საუბარი მართლაც შესაძლებელია. Რა თქმა უნდა, იყვნენ ადამიანები, რომლებსაც არ მოუნდათ თანამშრომლობა, მაგრამ იყვნენ ადამიანები, რომლებსაც უკვირდათ, რომ როგორ შეიძლება ვთქვათ, ვიღაც არ მოგესალმოს, ვიღაცამ არაფერი არ გიცხრას, ხო? Ანუ თვითონ აფხაზებს გულისხმობ. Traumul გამოცდილებებზე ავტორის მეშვეობით გვიყვებიან აუნაზღაურებელ დანაკარგებზე და ტკივილზე, საკუთარ თავზე, საერთო მეხსიერებაზე, საზიარო მოგონებებზე. Ამ დრომდე ოკუპირებული აფხაზეთიდან, სადაც ამ ფოტოებზე აღბეჭდილი ბედნიერი მზერა თითქოს დიდი ხანია გაქრა, თუმცა აჩრდილები ისევ შემორჩენილია. გამოფენა გოეთეს ინსტიტუტის და ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტია და გალერეა 4710-ში 6 ნოემბრამდე გაგრძელდება.